ერთობა და პროფესიით რედაქტორი ქალი უნდა გაგაცნოთ, რომელსაც არასდროს ქონია შეხება ვინახთან და ღვინოსთან. თაკო ჟურული რამდენიმე წლის წინ მოულოდნელად სოფელში გადასახლდა და საკუთარი თავის გამოცდა უკვე ახალ საქმეში სცადა. ახლა უკვე თელავის რაიონის სოფელ რუისპირის მცხოვრები ვინახსაც უვლის, სამეურნეო სამუშაოებსაც თავად ატარებს, საკუთარი ხელით უძღვება და ღვინოსაც აწარმოებს. მოკლედ პროცესი თაკოსთვის ყველაზე დიდ აზარტად იქცა ამასობაში და ვნახოთ უკვე ანანო ათაბაგაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ამ ადამიანის და ქალბატონის შესახებ. ნახოთ. ძალიან მიყვარს ეს გზა. Დღე უყურებ, როგორ ვითარდება შენი ვენახი, როგორ ყვავილობს, როგორ მწიფდება და რაღაცნაირი კავშირი გიყალიბდება თითქოს აი მზესთან, ნიადაგთან, მიწასთან და ჰაერთან, რადგან შენი ვენახი არის აი ამ სამის შეხვედრის ადგილი. ეს არის ჩვენი ვენახი. 2017 წლიდან ვუვლით და დიდი ფუფუნებაა და დიდი თავის ტკივილიც. ნებისმიერ ასაკში, აი დარწმუნებული ვარ, შეიძლება შეგიძლიათ სულ თავიდან დაიწყო ყველაფერი. 3-4 წელია, რაც ავდექი კომპიუტერიდან და შემოვედი ვენახში და არ მინანია არც ერთი წუთი. ესე ვერ ვიტყვი, რომ აი მე ვენახე, მე ღვინე ვარ, ცოტა ხერხულია რომ ვთქვა, იმიტომ რომ ვამბობ სულ და ალბათ დიდხანს ვიტყვი, რომ ვარ დამწყები მე ვენახე, მე ღვინე, იმიტომ რომ აი სწორედ იმის გამო, რომ აი სწავლა გრძელდება დღემდე. ვფიქრობ, რომ ეს სოფელი დიდ მეძნიერებას აძლევს ადამიანს. სრული თავისუფლება, აი ბუნებაზე მინდობა ბოლომდე. მერე იცით როგორ არის, რაღაცნაირად აი საოცარ ერთობას გრძნობ აი გარშემო ყველაფერთან. საღამოს რომ მოსაღამოვდება აი კავკასიონის ძირში რომ სოფლებია იქ რომ აინთება შუქი, ხედავთ ჩვენი აიმიდან და აი ვფიქრობ რომ აი ხა ისინიც ალბათ ხედან და განვლილ დღეს აჯამებენ, თქვათ გეგმავენ ხვალინდელ დღეს, საში იყურებიან რომ ამინდი გამოიცნონ და საოცარ ესეთი რაღაცნაირი ძალას და ენერგიას გაძლევს ეს ერთობის შეგრძნება. აი ეს არის ჩვენი სახლი თელავთან, სოფელ რუისპირში, სადაც აღმოჩნდით 2015-ში, იმიტომ რომ გვინდოდა ქონოდა სახლი ბუნების წიაღში, ასე ვთქვათ, ქალაქ გარეთ და აი ამ ძებნით მოვედით აქამდე. აღმოჩნდა, რომ ამ სახლს ჰქონდა ვენახი, ძველი მარანი, ძველი ქვევრებით. ბოლოს ყველაფერი იმით დამთავრდა, რომ მე გადმოვედი აქ და ჩემი ოჯახის წევრები შაბათ-კვირას ჩამოდიან ხოლმე, იმიტომ რომ მე ფაქტობრივად ღვინოსთან ერთად ცხოვრობ. ყველაზე მეტად მომწონს ღვინოსთან ერთად ცხოვრება. აი მე რომ მეორე სართულზე მძინავს და რომ ვახელ თვალს და ვიცი რომ პირველ სართულზე მარანში ღვინის პირველი სურნელი უკვე ტრიალებს და ღვინო დუხს, ის არის ჩემთვის მნიშვნელოვანიც და რაღაცნაირი სასიამოვნოს და დიდი სიხარულის მომტანი. დიდი ხანი ვიმუშავე ერთ-ერთ გამომცემლობაში წიგნის რედაქტორად და არასდროს არანაირი შეხება არ მქონია ღვინოსთან და ვენახთან. საერთოდ, აი მართალიხად არ ვეთანხმები აი ამ საერთო აზრს, იცით, რაც აი მუსირებს, რომ აი ქალაქი დატოვა, სოფელში გადავიდა, ეს თითქოს მსხვერპლის გაღებასავით არის. სინამდვილეში ასე არ არის, მართლა არ არის ასე. კომფორტის ზონაში ვარ ახლაც, იმიტომ რომ სადაც კარგად გრძნობს ადამიანი თავს, სადაც თავისუფალია, სადაც ბუნებრივია, აი რაც არის, ეს არის, ისევე როგორც ღვინო, ნუ რაც დგება ის დგება, არ ვერევით მასში.
ასევე არის ჩემი ცხოვრება. Მინდა ძალიან რომ ამ სახლში დაუბერდე ჩემს მეუღლესთან ერთად და რაღაცნაირად ეს ჩვენი ოჯახი დამკვიდრდეს აქ და ეს ჩვენი საქმე განვითარდეს ამ სოფელსაც რომ რაღაცით დავუბრუნო. აი ის რაც მან მომცა, აი ეს დიდი ბედნიერება. აი რაღაცით თითქოს მადლობა გადავუხატო ამისთვის. ძალიან მინდა.